თელავის სახელმწიფო თეატრის ფასადის დემონტაჟი დაიწყო. კონსტრუქციას ტენდერში გამარჯვებული კომპანია ბილდინგი დაშლის. აღნიშნული სამუშაოები 200,000 ლარამდე ჯდება. ახალი იერსახე კი თეატრს სავარაუდოდ მომავალ წელს ექნება. ევრი მშიელობის აზრთა სხვადასხვაობის და კვლევების შემდეგ თელავის თეატრის ფასადის დემონტაჟი დაიწყო. ქალაქის მერის თქმით, მითი რომ აღნიშნული კონსტრუქციის აღებას თითქოს რამდენიმე მილიონი სჭირდებოდა დამსხვრეულია. მივედით დღეს იმ ლოგიკურ ფაზამდე, რომელიც ითვალისწინებს მილების დემონტაჟს და შესაბამის კონსტრუქციის დემონტაჟს, რომელიც არსებობდა თელავის მოსახლეობას. გამოცხადდა ტენდერი კულტურის სამინისტროს ჩართულობით და აქტიური დახმარებით. გამოცხადდა ტენდერი თელავის თეატრმა გამოაცხადა, რომლის ღირებულება იყო სამუშაოების ღირებულება 120,000 ლარი და ვადა არის 25 დეკემბრამდე მიცემული გამარჯვებული კომპანიისთვის. თელავლების უმეტესობა თვლის, რომ თელავის თეატრი უკეთეს იერსახეს იმსახურებს და ფასადი მიმდებარედ არსებული შენობების სტილში უნდა ჩაჯდეს. თუმცა არიან ისეთებიც, ვინც თვლის, რომ აღნიშნულ ქმედებებს კიდევ უფრო მეტი დაფიქრება სჭირდება. უნდა მოიხსნას და უნდა გაკეთდეს ახალი და ლამაზი. და როგორ ფიქრობთ, აი ძველი ფასადი უნდა დაბრუნდეს თუ კიდევ რაიმე სიახლე უნდა იყოს? თუ სიახლე იქნება უფრო უკეთეს, მაგრამ ძველი რომ დაბრუნდეს არც ეგარ იქნება ცუდი. ვფიქრობ, რომ პირველ რიგში უნდა ჯდებოდეს ის კარგად თვითონ გარემოსთან, ანუ არქიტექტურულად უნდა პასუხობდეს მისი სტილი და დიზაინი იმ შენობებს, რომლის გვერდზეც ის არის. Ну, ალბათ ჩემზე კარგად ამას არქიტექტორები განსაზღვრავენ, მაგრამ ალბათ რაღაც თუ თანამედროვე შენობაა, თანამედროვე იერსახე უნდა ქონდეს. მე მგონი ახალი, ახალი ჯობია რა. ახალი ჯობია რა. იმიტომ რომ ხო, აი შევიწერინები და რაღაცები რა ვიცი. მე პროგრესი არ ვიცი რას აკეთებს, ხო? ხოლო მე ჩემი არო სხვა ფასადი კონდეს რა. აი მე მგონი კარგად უნდა აწონდაწონონ ყველამ და ესე. აი თქვენ როგორ არქიტექტორებმა ეხლა ჩემ დონეზე არ აწყდება ეგ საქმე. რამდენი ხანია ველოდებით, რომ როდის აიწყებდნენ ამ დემონტაჟს? ძალიან კარგია. როგორ ფიქრობ, უნდა დაბრუნდეს ძველი ფასადი თუ კიდევ რაიმე სიახლე უნდა იყოს? თუ სიახლე იქნება, უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა, თუ კი რაღაცა კიდევ უფრო უკეთესად შეიცვლება. რატომ კალმახელიძის თქმით, ადგილობრივმა ხელისუფლებამ თელავის სახელმწიფო თეატრის ფასადის პროექტისთვის კონკურსი უკვე მეორედ გამოაცხადა. 5000 ლარი გამოყო საპროექტო წინადადებისთვის, საპროექტო წინადადებების კონკურსისთვის თელავის მერიამ, ახალი ფასადისთვის. შესაბამისად გამოცხადა კონკურსი და იყო ერთი პრეტენდენტი, რომლის ნამუშევარიც კომისიამ დაიწუნა და შესაბამისად ახლა მეორე ფაზა მიმდინარეობს. თელავის თეატრის ფასადი ქალაქის 2012 წლის რეაბილიტაციის დროს შეიცვალა. აგებული კონსტრუქციის დანიშნულებაზე მოსახლეობაში უამრავი მითი დაგროვდა. ერთ-ერთი ინფორმაცია, რაც საზოგადოებაში მუსიერებს, არის ის, რომ კონსტრუქციაზე მინი აეროდრომი და ბატონის ციხეში გადასასვლელი შუშის ხიდის აშენება იგეგმებოდა, თუმცა რეალური პროექტი აქამდე არავის უნახავს. სავარაუდოდ, ვაჟა-ფშაველას სახელობის თეატრს ახალი ფასადი უკვე მომავალ წელს ექნება. მიმდინარე წლის 29 დეკემბერს ბავშვთა გასართობმა ცენტრმა ბუბუტამ თელავში მცხოვრებ შშმ ბავშვებს უმასპინძლეს ღონისძიების ფარგლებში. ბავშვებმა იხილეს საშობაო ზღაპარი. საშობაო ღონისძიებას ქალაქ თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე, ქალაქის მერი და საკრებულოს დეპუტატები ესწრებოდნენ. ღონისძიების დასასრულს თვითმართველობის თანამშრომლებმა პატარეს საშობაო საჩუქრები გადასცეს და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს. აქტივობა ქალაქ თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების ინიციატივით და ორგანიზებით საკრებულოსა და მერიის თანამშრომელთა თანადგომით გაიმართა. მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ დღევანდელი დღე არა, ყოველი დღე ჩვენ მაგვერი უნდა ვიყოთ და ეს ყოველივე დღე მათთვის და ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა, იქნება განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი. მათი თანადგომა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მათი ინტეგრაცია საზოგადოებაში ეს არის უმნიშვნელოვანი, სადაც მათ უფასო არ დაბრუნდება. ეს ბავშვები ძალიან მოკრებულები არიან, სამში ამიროდ გასართობ პროგრამებს. ამიტომ შობებთა კავშირმა და ხელისუფლებიდან მერიამ და საკრებულოს თავმჯდომარესთან მოლაპარაკებით ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავეკეთებინა და ერთი ლამაზი წრე გვეჩუქებინა ბავშვებისთვის. ეს ამ ბავშვებს უფრო მეტად გა
გახსნილებს ხდის ესეთი ღონისძიებები უფრო მხიარულები არიან და აუწყდებათ თავიანთი ტკივილი, თავიანთი პრობლემა თუნდაც. მომეწონა ეს პარკი, ფიქრი მომეწონს ძალიან. აბარე და ეს თამაშებ ხოლმე სახსი ფიქრია. სხვა დროს როცა ქნება ზღაპარი, მეც მივიღებ სპექტაკლში და ვითამაშებ ფიქრიას.